მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გადაცემა კრიპტო ბაზარი და დღეს მე და რეზო წავიყვანთ დღევანდელ გადაცემას, მოკლედ ჩარტების და ფუნდამენტური ანალიზის ერთობლივი განხილვები გვექნება. ნახოთ კიდე თქვენი საინტერესო კოინებიც დღეს დაგვიწერეთ კომენტარებში და განვიხილოთ რა და როგორ შეიძლება რომ მოკლედ რო ვთქვათ გავარკვიოთ და რასთან დაკავშირებით შეიძლება რაღაც მოლოდინები გქონდეს. ამას გარდა ამ კვირაში კიდე ერთ რაღაც მნიშვნელოვან იმას დაგიმატებთ, საიტს Glassnode-ი არის ეგეთი, ჯერჯერობით თუ არ იცოდით მაგალითად, და იქ არის რამოდენიმე 4-5 ინდიკატორი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ფუნდამენტური ანალიზისთვის. BR მარკეტში იმყოფებით თუ bull მარკეტში მინიმუმ მაგის გასარკვევად. ცისარტყელების ყურება მოგიწევს, მოგიწევთ ესე რომ ვთქვათ. ამიტომ ცისარტყელებთან თუ ინმეს ისეთ დამოკიდებულება გაქვთ, აგრესიული დამოკიდებულება გაქვთ, მოგიწევთ სერტყელები შეიყვაროთ, მოკლედ ძალიან გამოგადგებათ ეგ საქმეში. ჩვენი განაცემის გენერალური სპონსორია კრიპტალი, მარტივი უსაფრთხო და სწრაფი, როგორც ქართული ასევე საერთაშორისო ბირჟა. და ნახოთ კრიპტალი დარჩება თუ არა ისე ჩვენთან ერთად და გავაგზავნოთ თუ არა კრიპტოვალუტების გზას ერთად. დანარჩენი ბაზარზე რაც ხდება სიახლეები, დღევანდელ გადაცემაში პირველ ნაწილში გვექნება საუბარი CIA ნიუსებზე, რა ნიუსები გვაქვს ბაზარზე, რა მნიშვნელოვანი ნიუსები გვაქვს, უბრალოდ ეგერო დააკონკრეტოთ და ასევე მეორე ნაწილში გვექნება საუბარი, რა თქმა უნდა, ჩარტებზე და რეზოს რაგვეშველებ. ნახოთ, თუ რამე მოგვაფიქრდა, შეიძლება გათამაშებაც გავაკეთოთ გადაცემის ბოლოსკენ. ოღონდ ზუსტად 100% არ გვირდებით მაგას, ნახოთ როგორ მოიწევთ. გზაშიდან ნახოთ როგორ მოტივაციას მოგცევთ, მოკლედ რა ვთქვა და რა. მოდი ლაიკებზე ავიდეთ რა, საშუალო ლაიკები რამდენი არის? მაგაზე ავიდეთ და გავათამაშოთ რა გადაცემის ყურების დროს. ნუ გადაცემათ 50 ლაიკზე ავა, ერთ იმას მემბერს გავათამაშებთ, $50 ან მემბერს გავათამაშებთ. კარგი, всё. მეგონი 300-ლიანია რა. ხოდა. ამიტომ მოდი, მოკლედ გადაცემა დღევანდელი თუ 50 ლაიკზე ავა, ერთი წევრობა გათამაშდება რეზოსთან. და ვინ მოიგებს 50 ლაიკს ნახავთ თუ ვერ ნახავთ? და 50 ლაიკს ვერ ნახავთ, მაგრამ იმ 50 ლაიკს შორის, ანუ რამდენი ლაიკი იქნება იმ ლაიკებს შორის გათამაშდება რენდომ. კარგი. შემდეგ გადაცემაში მგონი სამართლიანი იქნება. კი, კარგი იქნება. ახლა შემდგომი ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სიახლეები რა გვაქვს ხალხო ბაზარზე, ხო, სანამ სიახლეებზე გადავართ, მაგრამ მე ასევე შეგახსენებთ, რომ რეზოს ჯგუფის სლოგანი არის, რომ არ დაუკარგოთ ფული. ეგ რას ნიშნავს? ახლა ბევრი არასწორად იგებს ხოლმე ამას, დამეთახლები ალბათ ვიღაცებში, რომ უთხარი ხო, უთხარი ერთხელ, რომ მე გარანტიას გაძლევ შენ იმაზე, რომ მინიმუმ ფულს არ დაუკარგავო და ნულზე არ დავჯდებიო. მაგდროს არასწორად აღიქვეს ეს, ანუ ერთ კი ჩამოაყალიბეს, მაგაზე ხლიცინი დაიწყეს და ეგ ნიშნავს იმას ხალხო, რომ ყოველთვის გაქვთ შანსი, რომ გააკეთოთ სწორი არჩევანი. ტრეიდი რა თქმა უნდა რისკებს შეიცავს და შესაბამისად ამ რისკებს თავის დაზღვევა ჭირდება და რეზო უბრალოდ იმას უზრუნველყოფს, რომ თქვენ ეს რისკები ბრმად და ასე რომ ვთქვათ, ბლეკჯეკით არ აიღოთ. ხო, რა, ანუ ესეთ სიტუაცია, რომ ჯობია ესე რა ქვია, ფულს გაუფრთხილდა და მოგებას ადრე თუ გვიან იშოვი ფულს რა, მაგრამ აი საწყის დეპოზიტი თუ დაგიკარგა, რით უნდა იშოვო მე რა ლაპატკიდან რაღაცით? არ ვიცი. მოკლედ სიახლეებს რაც შეეხება ხალხო, პოლიგონის ხალხი ჩემი აზრით ამაყად უნდა იდგეთ, იმიტომ რომ ძალიან მაგრად მუშაობენ. ახლა ამატებენ უბრალოდ მუშაობ და ანონსეს გუშინ 10-ზე და ანონსეს zero knowledge proof-ი და zero knowledge proof based identity solution-ი არის ესეთი რაღაცა, მოკლედ რომ თქვენ აღარ მოგიწიოთ თქვენი პასპორტების, ID-ს და სხვადასხვა მნიშვნელოვანი სენსიტიური დოკუმენტების გაზიარება და blockchain-ში აისახოს ის ინფორმაცია მხოლოდ და მხოლოდ, რომელიც კონკრეტულად დაადასტურებს, რომ ეს საფული ან კონკრეტულად კონკრეტული აქტივი გეკუთვნით თქვენ. ანუ იდენტიფიკაციის ახალ საშუალებაზე მუშაობს და ამ იდენტიფიკაციის ახალ საშუალებას საშუალების უზრუნველსაყოფად გამოიყენებს საკუთარ ბლოკჩეინს და აპდეიტი იქნება ესეთი მნიშვნელოვანი. სხვადასხვა ეგ არ არის პატარა ამბავი, ამ კუთხით ძალიან დიდ იმას უსაფრთხოებასაც ნიშნავს ეგ რეალურად იმისთვის, რომ მოკლედ რომ ვთქვათ, თქვენ აღარ დაკარგოთ თქვენი დოკუმენტები, ვიღაცების სამიზნე აღარ გახდეთ და ასე შემდეგ. და თუ ანონიმურობასაც ცოტა შეამატებენ, იდეალური იქნება სხვადასხვა ეგ
თან ახლა 10 დოლარით აგერ ბატონი რეზო უკვე დღეს 287 დოლარზე ხარ ხო უკვე ასული? არა, მე ვიყავი მეგობრებო 270 დოლარზე ასული და მე გადავწყვიტე რომ ცხოვრებაში პირველად მეყიდა NFT და ვიყიდე და გავსკამდი მეგობრებო, ეგ ამ ისტორიას თალკი მე მოგიყვებით კიდე ჩემ გვერდზე და ჯერ კიდე არ ვიცი გავსკამდი თუ არა, მაგრამ unique NFT ვიყიდე, რომ რავაფერავნებისთვის ხალხისთვის მეჩვენებინა, რომ ანუ ამ ხელა ტრეიდერი კაცი სად მიდიხარ, რომ მიდიხარ, რომ ტყეში შეტოპე, აცადე რა NFT-ის თემისთვის, ვინც არა, ნუ მე ხა მეც გადავწყვეტი ცოტა რაღაც და მთელი მოკლედ ulti arena-ს community გუშინ დე on tell-ს აღმოს არ ყვეოდნენ, ანუ fake-ია, ანუ პინგვინების მეტავერსი რო არის, ერთ-ერთი პინგვინი შევიძინეო და ანუ fake-ი არის თუ არ არის fake-ი და დღემდე ჯერ არ არის გარკვეული, მაგრამ მე ისეთი ბედი მაქვს, სადაც პირველად შევტოპა როგორც Ripple-ში, ხო? მანდ რაღაცები ხდება ხოლმე. ხო და მაგრამ ისე რა ტრეიდინგის კუთხით ძალიან კარგად მივდივარ და ეხლა ვარ სადღაც 150 დოლარზე და მაგას გავაკაჩინებ კიდე ზემოთ. მაცადე პროსტა. ანუ რა მნიშვნელობა აქვს? თავარი არის რომ 10 დოლარიდან იყავი 100. კი, არა, კი, ისე ტრეიდინგი. მაგრამ NFT-ში ხო და რომ იყო ძმა გეგმას არ უნდა გადაუხვიო. არა, მე მაგას ვაკეთებ იმისთვის რომ ხალხს მრავალფეროვნება ვაჩვენო, რაღაც რომ შეიძლება NFT-ც აქტივი იყოს, მაგრამ ჯერ არ ვიცი გავსკამდი თუ არა, მაგრამ ნუ თუ გავსკამდი ხო და თუ არა და ესეც ინვესტიცია ერთგვარი ხო NFT-ს ხომ ეს ხათა შორის მაგ კუთხით როცა დაუშვათ ეგეთი ადამიანები და აქტივის შეძენა გინდა ხოლმე ანუ არაჩვეულებრივია თქო ვერ გეტყვი მაგრამ ყოველთვის მინიმუმ დაგეხმარება ერთ ტრენდების გაგება Google-ში ამდენად ეძებენ NFT-ს ამდენად პოპულარობა იკლებს იზრდება თუ რაშობა და იმის მიხედვით მე შეიძლება რაღაცა მიხვდე რომ რაღაცა თუ პოპულარობა იკლებს და ფასები რაღაცები იგივე რჩება რაღაცა ხდება ესე იგი რაღაც ჰაიპის აწევის ამბავი არის, აი იქ რო არის ხო იცი манипуляция რო ხდება ბიტკოინის დროს რო როცა აქტიურ ადრესებზე ვეილების ფული გადადის და ამ დროს რო უცებ ვახ ფამფი ხდება ვახ ესე იგი რაღაც ახალი ბურჟანი გველის აი მაგ დროს ზუსტად მაგის რაღაც ფილტრაციის საშუალებას მოგცემს რა ხო პოლიგონის zero knowledge proof based identity solution-ი დაანონსებულია რა სხვათა შორის პოლიგონის ამბავში მე მომწონს ხოლმე არის რომ რასაც ამბობენ ხოლმე იმას ასრულებენ ანუ ჰაიერზე არ საუბრობენ უბრალოდ ახლა რა უნდა გააკეთოთ თქვენ ვინც დაუშვათ მატიკის გულშემატკივარი ხართ მინიმუმ თქვენ უნდა ცადოთ და უნდა გქონდეთ გააზრებული ის რომ სანამ ისეთ დიდ იმაზე დაიდება ხოლმე ესეთ სიუჟეტები როგორც კოიტელეგრაფია როგორც სხვა დაუშვათ კრიპტო მედია საშუალებები არის BBC, CNN, Forbes, Bloomberg-ი ჩვენ სამყაროში ჩვენ არ გვაინტერესებს ისინი არიან დინოზავრები dark market-ის მაგათი სტატიები იყიდება არიან რეპუტაციო ხალხი ჩვენთვის და არანაირი ნდობა მათი არ შეიძლება ჩვენი მხრიდან ეგ შეიძლება სტოკებმა ენდონ სტოკები ენდოთ არა მაგაზე პრობლემა ჩვენი რა ვქნათ ჩვენ სტოკებში არა ვართ მე სიმართლეა დიდად არც მე ვერც ვინტერესდები ამ სტოკებით 20 და 30 წელიწადში მოგებას რო რაღაც დამიწერს მაგით ვერ იმავშვებ შვილებს თუ დაუტოვებ ხო თან ისეთ მოგებას რო დაგიწერს რომელიც კრიპტოში დაახლოებით შეიძლება შემდეგ ბრუნაზე უნდა 4-მა გადააკეთო ანუ რისკია და თავის მენეჯმენტია ხო ანუ თუ ცოტა დიდი ბიძია ინსაიდერი ბიძია უნდა იყოს პოლიტიკის სამყაროში უნდა იცოდე ყველნების შორის რა ხდება რატომ ხდება და რა აქტივები იქნება მაგრამ ერთი მინიშნება სხვათა შორის ერთი პატარა ლოგიკა ახლა ბაზარზე რომ საწავის ფასები როგორც უყურებთ იწევს ზემოთ მაღლა და თქვენ შეგიძლიათ ერთი რაღაც გაითვალისწინოთ რომ ელექტრო მობილების კუთხით შესაძლოა ფასებმა აიწიოს ანუ სტოკის ნაწილში შესაძლოა მასე ფასმა იმოქმედოს იმიტომ რომ საწავის კუთხით ცოტა სხვა სიტუაცია გვაქვს სოფლიოში უკვე და მე მგონი რომ ელექტროენერგიის კუთხით უფრო გადავლენ კიდე უფრო მეტად გაიზრდება ვიდრე საწავის კუთხით ანუ დიზელის გაზური და ბენზინის გაზური და ნებისმიერ თან და თან ეს სიტუაცია ამას ხელს უწყობს და ოღონდ ერთი რამე დაიმახსოვრეთ ახლა რადგან რუსეთმა ცოტა უკან დაიხია და შესაძლოა რაღაც შეთანხმებამდე მივიდნენ მაგალითად უკრაინაში ომი დასრულდეს მაგ დროს ახალი იმპულსები იქნება როგორც სტოკზე ასევე იქნება კრიპტოშიც ოღონდ ეგ იქნება ჩემი აზრით კრიპტოვალუტებში მოკლევადიანი არ იქნება ეგ რაღაც გრძელვადიანი რაღაც ობიექტური ან ლოგიკური ფასი ან ასე შემდეგ რა იმიტომ რომ ჩვენი აქტიური ვეილები რომელიც აქტიური ადრესები აქვს უკვე გადამალულები არიან როგორც ირკვევა ასე რომ ვთქვათ გლესნოუდის ერთ-ერთი მონაცემ ინდიკატორის მონაცემებით და ასევე შეგახსენებთ რომ 7 წლის წინანდელი ვოლეტი გაცოცხლდა სადაც მე მგონი 1000-ზე მეტი ბიტკოინი დევს ხო და 1000 ბიტკოინის ტრანზაქცია მოხდა და რა ვიცი, მაინც ზელვადია პერსპექტივაში ეგეც საყურადღებო საქმეა.
ახლა კიდე რაც შეეხება Ripple-ს, Ripple-ის ხალხს, რომელსაც ვიმედი ბოლომდე მაინც არ ეწურებოდა. დღეს ვიზიარებ თქვენს იმას მდგომარეობას, იმიტომ რომ Ripple-მა წააგო ერთ-ერთი ბრძოლა სექტან და სასამართლოში გადავიდა ის იმ ფაზაზე ერთ-ერთი კონკრეტული ნაწილთან დაკავშირებით, სადაც დოკუმენტების წარდგენას მოუწევს და კონკრეტული რაღაც სამართლიანი სამართლიანი ასე ვთქვათ, თამაში მოუწევს, როგორც სეკი ახსენებს ხოლმე და ცოტა ისეთი მდგომარეობა აქვს. ნახოთ რა, ეგ ერთი ბრძოლის წაგება არნიშნავს, რომ მთლიანად წააგო პროცესი, მართალია, გრძელდება ისო პროცესი, მაგრამ ეგ არც იმას არნიშნავს, რომ Ripple-მა რო წინა ორი საკითხი მოიგო, ორი პუნქტი მოიგო, მთელი დავა მოიგო. ანუ აქ არის დაახლოებით 18 პუნქტზე, 19 პუნქტზეა საუბარი და ჩათვალე და ყველაფერზე ცალცაკე უწევთ განხილვა. და შეიძლება მარტო 4-ია მე მგონი განხილული და 4-ია მარტო პასუხის ცნობილი. რა შეიძლება ჩვენს შორეულ მეზობელთან, რაღა მეზობელი, მაგრამ ნუ დედამიწაზე ყველა მეზობელი, დედამიწელები ვართ ძმაო, რო იტყვი. კანადაში პრემიერ მინისტრის კანდიდატმა საკუთარი, ასე ვთქვათ, ანგარიშები ლანჩი გადაიხადა ბიტკოინით და მაგრად გულშემატკივრობს ბიტკოინს. ამბობს, რომ თან კრიპტოფრენდლი რესტორანები და ზოგადად კრიპტოფრენდლი კომპანიები ჩემთვის ყველაზე მეტად მისაღები არისო და კანადა, მე ჩემი არჩევის შემთხვევაში კანადა იქნება ერთ-ერთი ყველაზე კრიპტოფრენდლი ქვეყანაო. ამას როცა კანადის პრემიერ მინისტრის ერთ-ერთი კანდიდატი, თან სერიოზული კანდიდატი ამბობს, ჩემი აზრით ჩვენს ქვეყანაში ეს გასათვალისწინებელია და ძალიან კარგი იქნება, რომ ჩვენთან რა ვიცი, მინიმუმ საშუალება მაინც მოგვეცეს იმისი, რომ ვინმეს მაინც ადამიანს, რომელსაც ჭკუა მოეკითხება, იმას მაინც ავუხსნათ, რატომ არის კარგი იმისთვისაც, ჩემთვისაც და ყველასთვისაც ეგ სისტემა ჩვენთან. ანუ ყველა ფულს რო შოულობს იქ, ანუ მარტო თვითონ კი არა, ანუ ვინმე კი ვერ დაუწევს, ან იქ რატო შოულობ ფულს რა, ყველა ფულს იშოვის, ან თვითონაც მეც ვიშოვი ფულს, ოღონდ მე ჩემებურად ვიშოვი, ის თავისებურად იშოვის რა, თვითონ უფრო მეც შოვის, რა თქმა უნდა. ასევე მილიარდელი სეილორი MicroStrategy მოკლედ 205 მილიონ დოლარის სესხს იღებს, რომ მეტი ბიტკოინი იყიდოს. MicroStrategy. უკაცრავად ეს ის კომპანია, რომელიც ამბობდა, რომ ჩვენ პირველები შევდივართ კრიპტოვალუტაში, ანუ ფონდი არის და მაგ გასოთ ერთ-ერთ ლაივში ამბობდა, რომ ეს ის ტიპები არიან, რომელიც გაკოტრებისკენ მიდიოდნენ და კრიპტო ჰაიპით ცდილობდნენ, რომ ამოტივტი, ანუ კრიპტოს ჰაიპზე გაიკატავეს და ეხლა თან უკვე სესხებს იღებენ, რომ კიდე კრიპტო დაიმართონ. მე არ მინდა ეს კრიპტოსტრატეგიის აქციების ყიდვა ან მაგითი რაიმე ბიზნესის პრობლემი ვიყო, მაგრამ ძალიან სწორად აკეთებს ეს კაცი და მარტო კრიპტოს ჰაიპზე უკვე ერთ წელიწად ნახევარი ის ფონდი არსებობს, მეგობრებო. კი და კიდე кайხანი არსებობს, უკვე იმ ხელა მოგება აქვს აკეთებული განსაკუთრებით წინა ორ დამზე. ხო, ანუ დიდი მა ფული ამოიღეს უკვე რა. კი, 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 კი. აი, ოღონდ ერთი ამბავი არის აქ. აქ როდის გაყიდის MicroStrategy? ანუ ჩვენ რეალურად არ ვიცით MicroStrategy-ში რო ბიტკოინი აქვს ნაყიდი და რო ამბობენ რო ამდენი აქვს, ანუ მაგათ ხო ვალდებულებები რაღაცა თავის წევრების წინაშე ხო აქვს ის ვალდებულებები, შეიძლება ისეთი უზარმაზარი რომ ის ბიტკოინები ჯერ არ ყოფნის და კიდე სესხულობენ რომ ბიტკოინი იყიდონ. ო არავინ არის ის რა ხდება მან. კი და თან ახლა ხალხო დიდი ასე ვთქვათ დედამიწის მოსიყვარულე ხალხი გამოჩნდნენ, როგორც ჩვენთან არიან ხოლმე ეგეთი მწვანე ადამიანები, მწვანეები გამოჩნდნენ და ახლა ბიტკოინს უტევენ, მოკლედ ახალი გრანტების დრო მოვიდაო რა და ახალი გრანტები საჭამოთ, სოფლიო ბანკი აბა რა ზედა გვაფინანსებს და მოდი საიდან შევუტიოთ ამ ბიტკოინს, საიდან შევუტიოთ და ერთადერთი რაც მოუბიგეს აი ენერგო ეფექტურობაო, აი ეს უნდა მუსოს, აი პლანეტას მინადგურებსო. ეიტყობა არ უნახიათ ნიკოლოზის ისა რა ქვია ვიდეო, სადაც იმას ელექტროფეჩს ადარებს ნიკოლოზი ბიტკოინის მაინერის იმას რა. ნამდვილად ელექტროფეჩი და ელექტროფეჩი და თან ანუ ბიტკოინის მაინერი თან ფეჩის ფუნქციასაც ასრულებს. თან ერთი კაცი არის, რომელსაც აქვს გაკეთებული ვიდეო იმაზე, რომ როგორ გავათბოთ კერძო სახლი ასიკებით. ანუ ჩვეულებრივად სითბო როგორ გამოვიყენოთ, რომელიც გამოდის ასიკიდან, ისე რომ ცენტრალური გათბობის სახლი და ანუ ძალიან საინტერესო, ანუ მილიონ ონი რაღაცის გაკეთება შეიძლება, ანუ ამ სამყაროში ყველაფერი ტრიალებს, ქარი, წვიმა, ამინდი, ენერგიის ტრიალებს და თქვენ თუ სწორად გამოიყენებთ იმ ენერგიას, რომელიც ზედმეტით, ანუ დღეს მუშაობს ასიკი თბება და ეს სითბო, ანუ ზაფხულია და არავის არ სჭირდება, ხო, მაგრამ ხვალ ზამთარია და ამ სითბოსგან რაღაცა დამატებითი პროფიტის მიღება შეიძლება, როგორც გათბობა, ანუ მილიონი რაღაცა არის. ხო და ალბათ ხო, ცუდია რომ ბევრი ელექტროენერგია იწერება, მაგრამ რა, მანამდე არ გაწერია ელექტროენერგია, რაღაც ქარხნები რომ უშვებდნენ
რაღაცას, არ ვიცი. აი, პროსტა ერთი კითხვა მაქვს იმათან, აი, General Motors-ის ერთ-ერთ ქარხანასთან, რომელიც უზარმაზარ დაზგებთან საქმე და უშვებდნენ ბეჭდავენ ამ მანქანებს და თუ გაქვთ კადრები ნანახი, რომ უზარმაზარი პარკინგები არის 2020 წლის მგონი ვიდეო თუ 2000. არა, ბიჭო, სულ ეგრე ხდებოდა. მანქანები არის გამოშვებული კონვეიერიდან, მანქანაზე ფასი არის იმდენად ამაღლებული, რომ ანუ რაც ბიზნეს მოდელი ისეთია, რომ ძვირი უნდა ღირდეს მანქანა, რომ ფული ამოიღო და სუ ახალი მანქანები პარკინგზე წოლობით, აი 2020 წელს გამოვიდა მოდელი და წოლობით ლპება და იაფად არყიდიან, ხო? და ცდილობენ რომ ამოიღონ ანაზღაურობა და ეხლა ის დაზგები და ის ქარხნები რომ მუშაობენ და მე ის მანქანები პროსტო ლპება და მე ისევ ჯარჩი აბარებენ ან რაღაც არ ვიცი რას უკეთებენ. Ну, моглет ყველაფერს შეიძლება მიზეზი მოუპოვო, რომ თქვა რომ ეს ცუდია, ეს ისა, ეს ისა. თქვენ ჯიბეს უნდა მიხედოთ, მეგობრებო, უნდა ეცადოთ, რომ თქვენ ჯიბეში ყოველთვის იყოს ფული. და ვინ რა სიტყვის, რა უნდა როდის იქნება, მანამდე ყველანაირად ვეცადოთ, რომ გქონდეს 1-2 კაპეიკი. ხო, თან ისა ამ წვანების უდიდესი პრობლემა ის არის, რომ ბიტკოინი რო არის მთავარი პრობლემა. ანუ თან ახლა წარმოიდგინე, შეხედა წვანების აქტივისტების გარდა კლიმატის აქტივისტების გარდა კრიპტო მილიარდელი კრის ლარსენი ამბობს, რომ ესენი აპირებენ და იმასთან ბიტკოინის ბიტკოინ კომპანიები, მაინერები და დეველოპერები დაარწმუნონ იმაში, რომ შევცვალოთ ბიტკოინის კონსენსუსის მექანიზმიო. ანუ ჯერ ამ ადამიანების ჭკუაზე რო იაროს ზოგადად ბაზარმა ვაიდაუი, ვერაფერი ვერ განვითარდებოდა ზოგადად ვერასდროს, ყოველთვის ქვის ხანაში ვიქნებოდით. მერე მაგის გარდა კიდე ეს მწვანეები და ეს კრის ლარსენი თლად კარგი რეპუტაციის ხალხი ვერას ვერ იყვნენ და არც ახლა არ იქნებიან. ზოგადად მარტივი ამბავი არის, მარტივი ლოგიკა არსებობს ამ სოფლიოში რა. ახლა ერთადერთი რამაც კრიპტოვალუტა ესე ვთქვა, შეიძლება ცუდად მოისმინოს, ვინმე ვიღაცამ კარგად მოისმინოს, მაგრამ ფაქტია ეგ, ჩემი მოსაზრება კი არა, ფაქტია. ანუ უკრაინის ომმა ფაქტობრივად ეგ რეგულაციები, ეგ შეტევები, რაზეც რა შეტევებზეც გადმოსული იყო მსოფლიო ბანკი და ფატაფი, ფაქტობრივად უკრაინის ომმა ასე ვთქვათ გააქარწყლა ეს ყველა შეტევა და ახლა თავიდან იწყებენ ამ შეტევებს, ნენელა მოიკრებენ ძალას და ნენელა თავიდან წამოვლენ ისევ შეტევაზე სხვადასხვა კუთხით. იქნება ეს კლიმატის ცვლილება, ანუ ბიტკოინის მაინერები დაუშვათ, არ არის ენერგოეფექტური, აქეთ არავინ არ ახსენებს, რომ სხვა კონსენსუსები არსებობს, რომელიც ენერგოეფექტურია, არავინ ამაზე არ საუბრობს. პარალელურად არც არავინ არავის არ საუბრობს დეფაის რა შეუძლია, ფინანსური სისტემები რა არის, რატოა კაიან, რატოა ცუდი. მხოლოდ იმაზე საუბრობენ, რომ იქო ფულის გათეთრება ხდებაო, ერთი რა იცი არა ფულის გამთეთრებელმა კრიპტოვალუტა შეგორ გაათეთრონ ფული მაგდენი ვოლუმი რო იყოს ჩვენთან გვეშველებოდა საერთოდ არ გვექნებოდა ბიარ მარკეტი რო იცოდეთ ზოგადად რა დოლართან მიმართებაში არავინ არ ახსენებს დოლართან მიმართებაში ფულის გათეთრება ხდება და რამდენი პროცენტი ხდება დაუშვათ დოლარში და რამდენი პროცენტი ხდება კრიპტოვალუტაში თუ ვინმე რამის გვეუბნება მაშინ უნდა დაგვიმტკიცოს თუ ვერ გვიმტკიცებს ნებისმიერ ამის გამო იმის გამო რომ დაუშვათ კრიპტოვალუტები არადგენს ამის საშუალებას თუ ასე შემდეგ ეგ ჩვენი პრობლემა არა ეგ მათი პრობლემაა თუ პრინციპებზე არ ვუხვებთ, მაშინ ეგეა. თუ პრინციპებს ვუხვებთ, მაშინ მით უფრო არ მჯერა მაგათი, ესე რომ ვთქვა რა, ეგეთი ლოგიკა. მაგის გარდა ასევე მეგობრებო, ბაზარზე არის ესეთი ამბავი, რომ ნუ ელონ მასკი ისევ თავისი გამოხტომებით და ეგრევე სტატია მოარტყეს სხვადასხვა პატარა-პატარა იმეებზე, რა ქვია იმას, საიტებზე, მედია საშუალებებზე, რომ ელონ მასკიო ჰინტი მოგცაო, რომ დოჯკოინიო შეიძლება დაინტეგრიროსო მილიონობით იუზერისთვისო. ან იყიდოსო ტვიტერიო, ანო შექმნა საკუთარი პლატფორმაო. აი, სხვადასხვის რა შვება ტრამპი, ეგ მაინტერესებს მე, საკუთარ პლატფორმას რო ქმნიდა რა. საინტერესო იქნება ტრამპი რა შვება ერთი და აპირებს და ტრამპი კრიპტოვალუტების ჩაშვებას თავის იმაზე პლატფორმაზე, სხვა მაგრამ გაასწორებს. მე მგონი რაღაცებს ინვესტიციები გაკეთებული აქვს სხვადასხვის. მაგას სოციალური ქსელების კუთხითაც რა. ლიკვიდაციები ხალხო. დაახლოებით $57,000 როცა მიარტყა ბიტკოინმა, თითქმის ყველა იმის შორტის ლიკვიდაცია მოხსნეს. ჰოი და საოცრებავ თურმე რატომ მიარტყა $57,000 ბიტკოინმა და რატომ შეუტიეს ბაიერებმა და სხვადასხვა. ანუ ეს კლასიკა სტოპებზე გაკატავება, თან შაბათი კვირა იყო თუ რაღაცა იყო და ამ შვენიურად გაიკატავს და შენ წარმოიდგინე ეს ხო ჩვენი კრიპტო ბირჟა და CMS იქ ხო სხვანაირად ხდება ურეკავენ და იცით რა არის მარჟინალური უზრუნველობა შესავსებია
ბიჭო, მაგის გარდა კიდე ცუდი ამბების მოხდა ხალხო ბაზარზე, ეს არის Axie Infinity-თან დაკავშირებით კრიპტოვალუტების ისტორიაში, DeFi-ის ისტორიაში, მოკლედ ქურდობა რაც კი მოხდა, რა ყველაზე დიდი ქურდობა მოხდა 600 მილიონ დოლარის Ethereum-ი და USDC გაიტანეს. ეგ როდის იყო? ეხლა თუ 20-ში და გუშინც. ხო? იმიტომ რომ მე ეს პოსტი ვნახე და ეს პოსტი ქვევით ეწერა 2020 წელს იყო თუ რაღაც. ვერ ხო არა ეს? არა ვერც. Axie Infinity-თან დაკავშირებით არ Axie Infinity-დან დაკავშირებით ახლახან მოხდა რონის საფულედან გაზიდეს ფულები. ანაზღაურებენ წესით, თუ არ ანაზღაურებენ ჩათვალეთ პროექტს აერხა. ო რა ეს რამე Super Infinity Mutants გამოუშვებენ გაყიდიან და ანაზღაურებენ. აა ინსტიტუციური მოთხოვნა გაიზარდა, მოკლედ რო ვთქვათ, კარდანო ამტკიცებს ამას 2022-ში 50-ჯერ არის გაზრდილი ტრანზაქციების რაოდენობა. ამიტომ ნახოთ რა ჩვენი კარდანოც რას იზამს მოკლედ რო ვთქვათ რა და 53% ამერიკელების ფიქრობს რომ კრიპტოვალუტას ჯერ კიდევ წინა აქვს ყველაფერი მოკლედ ასე ვთქვათ თან ამერიკელების ასე ვთქვათ არ დაიჯერება ცოტა მაღალი ეშალონები ცოტა ზემოდან გვიყურებენ განსაკუთრებით სტოკების ხალხი ვისა ბიჭო ზემოდა ვინ გვიყურებს ბიჭო სტოკების ხალხი ჩვენ გვთulis ჩათვალე აი როგორც აი ბომჟებად გვთulis ჩვენ რო აი თვითონ არის ელიტა გაიგე და ჩვენ ვიღაცა პლებე მაგრამ აქ რო მილიარდელები ხდებიან უკვე და მილიონერები ხდებიან აი ეგ სტოკების ხალხი იქნება მაგ მილიარდელებთან და მილიონერებთან რომ მოვლენ და გეხვეწები ბიძი ფული მასისხე რა მაგარი სტოკი მაგა გაჩიტულიო რა. მე ხოიც არ უყურებათ ხოლმე ეგეთ დროს. ფურთან თუმიდი საქმე. Solana-ს NFT ამბები იხოდება, OpenSea-ს ემატება ბევრი Solana-ს NFT და სხვა შორის სხვა კუთხედაც იხოდებიან. უბრალოდ ერთი რაღაც არის რა, კონკრეტულად NFT ბაზართან მიმართებაში, რომ ცოტა ანალიზი გაუკეთოთ რა. მინიმუმ Google Trend-ი ნახეთ რა ხდება. ტრენდების კუთხით როგორ იცვლება. მე ნახეთ მაგალითად ვოლუმების კუთხით სხვადასხვა ისინი როგორ იცვლება, გაყიდვები მაგალითად და იმის მიხედვით თქვენ მიხვდებით რა ხდება NFT-სთან დაკავშირებით. როგორც უკვე იაზრებთ, ჰაიპი მორჩენილია, ჰაიპი დაბლისკენა წამოსული, ნიუსებში აღარ ხვდება ჩვენ. აი ამის NFT გამოვიდა, იმის NFT გამოვიდა, იმის NFT გამოვიდა. შესაბამისად მოკლედ ეს ტალღა გადავლილი. ახლა ჯერჯერობით NFT-ს შესვლას მე პირადად არ გირჩევთ, არ ჩემს. მიუხედავად მრავალფეროვნებისა, მაინც არ გირჩევთ, ჯობია რომ დაელოდოთ რაღაც პროექტებს, რომელიც საინტერესო იქნება ინვესტორებისთვის და ვინც ახლა ქმნით NFT-ებს, ეგ თქვენ თვითონ უფრო იცით რა გააკეთოთ. მე ვერ შეგიფასებთ ეგ პროექტი წავა არ წავა, უბრალოდ მე როგორც ერთ-ერთი ინვესტორს მაქვს ჩემი მოთხოვნები. იმ მოთხოვნების გარეშე არც ერთ NFT პროექტში მე ფულს არ ჩავდებ. საერთოდ არ მაინტერესებს როგორი ნახატები, მე ზოგადად ხელოვნება არ მიყვარს. ამიტომ ო, ეგ ცუდია ხოლმე, ეგ ცუდი ხელოვნება. სხვა კატეგორიის სეგმენტი ვარ მე რა ქნა. მე უყურებ utility-ს, მაინტერესებს როგორ გამოვიყენებ. ეს ანუ სილამაზის დატკობა შემიძლია უფრო მეტად ბუნებით ვიდრე ნახატით და სულ. ბუნებაც ხო ხელოვნება, просто ღმერთისაა რა. ხო, ან მე არტის კუთხეს უფრო გულისხმობ რა. არტის მე ვერ სიამოვნებას ვერ ვიღებ. ზოგი იღებს ბაზარი არა, მე ვერ ვიღებ, არავარ კოლექციონერი. მე მიჩემია გავიდე ბუნებაში. ეს კოლექციონერობა ერთია და გაგება რისკ კოლექციონერი ხარ სხვა არის. ანუ არის ადამიანები, რომელიც ძვირად ღირებულ ნახატებს ყიდულობენ მარტო იმიტომ რომ ფასი აქვს, ხო? და არის ადამიანები, რომელიც ნახატ სიამოვნო და შეიძლება ძვირად დაგიდეს და იყიდოს და იქ სადაც მონეს ნახატების გვერდზე დაკიდოს და ვიღაც რომ შენ ბიჭო გიჟი ხო არ ხარ ეს მშალე ხიდის დახატული იასამნები რატომ გიკიდე ანუ არის ორი კატეგორია ადამიანები ხო რა მე ვარ მე მგონი მეორე კატეგორია მე უფრო ისე რა გვია მირჩენია რომ მაგალითად რა ვიცი ადამიანის ნახატი თუ არა იმ ადამიანს შეხედო ვინა და ნახო რა იქ ემოცია ხის ვერც ემოციას ვიჭერ ამ სურათ ნახატებში ვერც იმას და ვერაფერს საერთოდ რა ვიცი ვიყავი ლუბში და ჩვენ უყურებ ანახატებს ვერ მიხვდი ვერაფრის საერთოდ. Ну, кай, кай ფერებში და იმის ნახატოს ძალიან დიდი შრომა ჭირდება, მაგრამ ჩემთვის ღირებულება არ აქვს, შენ. ანუ ყველასთვის ხო ინდივიდუალურია. ხო, არ მაგას ვამბობ რა. ამიტომ მე უფრო ვეძებ, ასე ვთქვათ, მინიმალურ პროექტებს, მინიმალურ მოთხოვნებით. ყველაზე მინიმალური მოთხოვნა ის არის, რომ გუნდი ჩამოყალიბებული ყველა კატეგორიის აბსოლუტურად რთულია ბაზარი არა, მაგრამ რა იგენ მოგიწევთ რა. მოგიწევთ გაერთიანდეთ ერთმანეთთან, ან მოგიწევთ რომ უცხოელებსაც გაერთიანდეთ რა, ეგ ამბავია, რთულია ზოგადად კარგი პროექტი შექმნა, რთულია და ვისაც ვინც მარტივ გზას ირჩევს, იმის პროექტი მით უფრო არ მიდა რა. ეგ ლოგიკა მაქვს. საიტი, როუდმეპი, რას აკეთებს, რომ ვიცოდე, პლუს კიდე მე რო $5 რო ვიყიდო თქვენი NFT, მე ვარ ინვესტორი. სულ არ მაინტერესებს რამდენი დოლარი მოგეცით.
შესაბამისად მე უნდა მქონდეს ხმის უფლება რაღაც ამ დაოში და თუ მე ხმის უფლება არ მაქვს და მე დამოკიდებული ვარ რამ როგორ ხასიათზე გაიღვიძებ შემქნელი ახლა და დამიმატებს თუ არა ბაზარზე ახალ NFT-ს და ასე შემდეგ და ინფლაცია ექნება თუ არა ჩვენს აქტივებს, აი ეგ მე არ მაწყობს. გარდა მაგისა დიქტატორი არ მინდა, ანუ მინდა community და community-ს წევრად უნდა ვიგრძნო თავი და მაგის გარდა კიდევ აქცე ყურადღებას იმას, რომ ამ coins როგორი ეკონომიკა აქვს. ანუ რას აკეთებს, ან რა უნდა რომ გააკეთოს მომავალში და მომავალში რაც უნდა რომ გააკეთოს იმისკენ როგორ მიდის, რა გზას ირჩევს. მაგალითად გაწერილი აქვს, რომ აქ მინდა ჯერ ეს გავაკეთო, ამიდან მერე ეს გავაკეთო, ამიდან ეს გავაკეთო, ამიდან ეს გავაკეთო. ანუ რავი, წარმოადგენა რომ კონდეს ვისთან აქვს საქმე, ვინებთან ესე ვთქვათ რა. ამის მერე შემიძლია პროექტი შევიდე, იმიტომ რომ უცხოური ძალიან ბევრი კარგი პროექტი არის, რომელიც ქართულ პროექტებს აშკარად ჯაბნის. ყველა კუთხით აბსოლუტურად, ვერც ერთ კუთხით შეიძლება ჩვენ კონკურენციას ვერ უწევთ და ამიტომ ჯობია რომ რაღაცებს გადახედოთ, ნახოთ. რა თქმა უნდა, იქეთ ინფორმაცია მეტი ახლა API-ს ახტკლავს ვერ შეედრები, იმიტომ რომ იქ მაინც მინიმუმ გახვალ გამოხვალ, რა ვიცი, ვიღაცას გაიცნობ და ეტყვი რომ ბოლო-ბოლო აი იყიდე ეს და მე ვიჩალიჩოთ იმაზე რომ მე სხვა იყიდის და შე რო იყიდი და მე რა გაიჩიტო სასტარში თუ არ გაიჩიტეო. ხო და რა ვიცი, ახლა მაგალითად პარიზში არის NFT კონფერენცია ხალხო, თუ წამოხვალთ მაგალითად ვისაც ამის შესაძლებლობა და არ ამგონია რომ ბევრს კონდეს ამის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ძალიან ძვირი ღირს რა ეგ პარიზის კონფერენცია, მაგრამ ვისაც შესაძლებლობა გაქვთ, შეგიძლიათ წამოხვიდეთ ან community-დან აირჩიოთ ერთ წარმომადგენელს და გაუშვათ. NFT ხალხს ვეუბნები ახლა უბრალოდ. NFT სასტავმა community-დან აირჩიოთ ერთ წარმომადგენელს და გაუშვათ ამ პარიზის კონფერენციაზე, რომელიც თავისი პროექტის მარკეტინგს კი არ ეცდება იქ. იქ ეცდება community-ის მარკეტინგს. ანუ რო საქართველოში ხართ, დაუშვათ ეს პროექტი, ეს პროექტი, ეს პროექტი, ეს პროექტი და ისეთი ადამიანი უნდა გაუშვათ, რომელსაც მინიმუმ ანდობთ ამ ამბავს, ისე რომ კეთილი სინდისიერად მოიქცევა და იქ არ დაიწყებს თუნდაც ირიბ მიხვედრებას იმაზე, რომ აი ეს პროექტია ჩემი მაგალითად და ეს პროექტი სხვისია. ეგეთი რეკლამა კი არა, ჩამოყალიბებული სწორი მარკეტინგი და message box-ი უნდა გქონდეს, რომელთაც მიახვედრებს, რომ საქართველოში არსებობს community, თუნდაც 24000 კაციანი community, სადაც ძალიან დიდი პოტენციალი არის, უბრალოდ მათ სჭირდებათ დაუშვათ ინვესტორები, მათ სჭირდებათ დაუშვათ დეველოპერები, მათ სჭირდებათ დაუშვათ ლიდერები, ვიღაცები, რომლებიც დაუშვათ პროექტის მენეჯმენტს გაუკეთებენ და ასე შემდეგ და იქ იპოვით შანსი არა ამ კონფერენციებზე ვერ იპოვოთ ადამიანი, რომელიც ამ კუთხით განავითარებს ბაზარს. ჩვენ გადაცემასაც შეიძლება გადაცემა ვიქნებით წარმოდგენილი ამ პარიზის კონფერენციაზე. ოღონდ ჩვენ ვიქნებით სიზისთან, FTX-ის CEO-სთან, ვიტალიკთან და ასე შემდეგ სხვადასხვა CEO-ების ჯგუფებში, ანუ NFT იმაზე არ გავდივართ, იმიტომ რომ NFT-ს ჩვენ ცოტა სხვანაირად ვუყურებთ. მე ყოველთვის სხვანაირად ვუყურებ, ბიჭებს უფრო ოპტიმისტური განწყობები აქვთ. მე ჯერჯერობით პესიმისტური განწყობები მაქვს 2020. მე ჯეკიჩანი მომიკითხე რომ ნახავ. ჯეკიჩანს უეჭველი მომიკითხავ. ვეცდები რომ ლაივში ჩავხვდეთ. სიზის ვეძახი ხო მე ჯეკიჩანს მომიკითხე. ვეცდები რომ საერთოდ ლაივში ჩავხვდეთ, იმიტომ რომ მე წდომა მაქვს იმასთან. გუთხარი ფიუჩერზე დაკარგული ფული დამიბრუნოს ბიჭო. ეგ არის მოკლედ მეგობრებო, სიახლეები რაც ხდება ბაზარზე და რაც ხდება ჩვენთან. ამიტომ ვინც პარიზში ხართ, შეგიძლიათ გნახოთ რაღაცები, იმოსკნათ მოკლედ რო ვთქვათ რა. ახლა მოდი გადავიდეთ ჩარტებზე. რაღაცები დაგროვდა კითხვებიც. კარგი, გადავიდეთ ჩარტებზე და ეხლა უცებ ბიტკოინზე ვილაპარაკოთ და შენ გადახედე ვინ რას. ნუ მოკლედ მეგობრებო, ბიტკოინი არის აგერ და ნუ მოკლედ გავიკატავეთ, გავიკატავეთ და ეს არის სტოპებზე გაკატავება, ზუსტად ეს სანთელი არის. მივედით ჩვენ ეხლა აი ამ ზონაში. ატე არის თვეზე დახარჯულია, წინა გადაცემებს თუ უყურებთ კიბელას, მაგაზე ვილაპარაკობდი, აქ ვდგავართ და რებალანსირების კვირა, ისევ მაგაზრს ვაწვევი, გადადის ბიტკოინიდან ფული ალტკოინებში და პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი, აი ახლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ვინც დიდი ხანი ზიხართ ალტკოინებში, ან არასწორი ალტკოინები იყიდეთ. მეგობრებო, აი ამ დისტანციაზე რო აი ამდენი გაიარა, ხო, ბიტკოინმა და კიდე შეიძლება რაღაცა სკვიზები კონდეს, რაღაცა, ხო? თქვენი ალტკოინი თუ არ გაიზარდა, ხო? და თუ არ ერკვევით და თუ არ იცით რაღაც რაღაცეებში, ხო? ეცადეთ რომ ეს ალტკოინი ან მაგ ალტკოინზე პოზიცია დაიკლოთ, ან ეს ალტკოინი გააჩნია რა გზა გაქნაყიდეთ, თუ ნულში ხართ, ალტკოინიდან გადით რა. ძალიან მნიშვნელოვანია ბიტკოინის წყულს უყურეთ, მაგაზე ვლაპარაკობ ჩემთან ჯგუფში სულ უკვე ერთი კვირა. ხო და ანუ რებალანსირება, ანუ ბიტკოინიდან გადიან ალტკოინებში, მოგონდი რომელ ალტკოინებში გადიან, თქვენ ვერასდროს ვერ გამოიცნობთ, თუ ტექნიკურად არ დააკვირდებით რა ხდება ბიტკოინის წყულში და რა, ანუ საჩელო პოზიტიური გამოვლინება მოხდეს. აქედან გამომდინარე, კი, აი წაგანაც ვლაპარაკობთ
ასტარი იყო რა სტარზე ვლაპარაკობდი რომ ასტარი მეგობრებო იყიდეთ იმიტომ რომ ძალიან საინტერესოდ გამოიყურება ინვესტიციისთვის იმიტომ რომ ნომინალზე იაფიღეს ესე ვთქვათ რა ღირდა მაგ დროისთვის ერთ-ერთი პარაჩეინ აუქციონი იგივე პლაზმა ნეტვორკი არის ასტარი და ანუ ის იმდენად საინტერესოდ გამოიყურება იმისთვის რომ მაგაში შემოვიდეს ფული რომ ამაზეც მერე გაკეთდეს ფული ფული როგორ კეთდება ანუ შემოვიდა ფული ბიტკოინები გაიპამპა და მერე ნაწილდება და თქვენ ამ განაწილებაში ყიდლობ და ელოდებით და შეიძლება დაელოდოთ კიდე ერთ პამპს ან შეიძლება ვერ დაელოდოთ და თუ კარგი პროექტია რა თქმა უნდა მერე ისა პროექტი იზრდება რა თქმა უნდა როცა გაიზრდება რაღაცა 30%-ით ან რა ვიცი აბა ნახოთ აი 11:50 იყო სტოპი, როცა უკვე ტრეიდის სახით ვლაპარაკობდი ამაზე ჯგუფში და აქამდე 34%, 50%-იანი იმპულსი იყო. ნუ ახლა თქვენ იმპულსზე მაგალა რა თქმა უნდა ვერ გაკეთეთ, იმიტომ რომ არავინ არის ის იმპულსი სანამდე იქნება. და მოკლედ 30%-ი ცუდი არ არის. მე პატარა ისეთი ჯგუფში ვლაპარაკობთ, რომ გავაკეთოთ რაღაცა გადავწყვიტე რომ $10-დან რაზე ავალ ეგეთი ჩელენჯი მოუწყე საკუთარ თავს და სენდბოქსზე ვაჭრობდი და სენდბოქსი იყო 2.80 როცა გადაცემაში ისევ აქ ვამბობდი რომ 2.80-ა შესაძყიდი ზონა არის სენდბოქსზე და ვამბობდი რომ კარგია და ნუ სენდბოქსიც მგონი 3.50-ზე ავიდათ იმიტომ რომ 3.64-ზე ტრეიდი დავხურე იმიტომ რომ მე მოვტრიალდი და იმ ტრეიდით კიდე ესე ვთქვათ $30-ში $10 დავწერე და ხალხი გავამხიარულა და აჟიოტაჟიც აიწია აუ თურმე ეგეთ რაღაცების გაკეთებაც შეიძლება მაგრამ რა თქმა უნდა ვაჭრობა ფიუჩერზე არის უზარმაზარი რისკია და თქვენ თუ გამოცდილება არ გაქვთ ამას არ უნდა მიეკაროთ საერთოდ მოკლედ ბიტკოინზე და აი ეხა ფსიქოლოგიური მომენტი ყველას ებადება ის კითხვაო რა გავაკეთო ეხლა ვიყიდო არ ვიყიდო რა გავაკეთო იმასაც ვლაპარაკობდით მეგობრებო რომ შეწყვეტვის ზონა 28-30000 რომელიც გვინდა რომ ვიყიდოთ იმას არ მოგცემენ და იმ ზონას თუ მოგცემენ უეჩუოდ ჩაგვიწყან დაბლა და ზუსტად ესე მოხდა მეგობრებო არ შეგვიშვეს იმ ზონაში პოზიციების გარეშე დარჩა ძალიან ბევრი ადამიანი და ეხლა ფიქრობს ვიყიდოთ თუ არ ვიყიდოთ რა თქმა უნდა მეგობრებო ეხლა თქვენ არაფერი არ უნდა იყიდოთ იმის მიუხედავად რომ ბიტკოინი შეიძლება აქედან აი 51-ზე 52-ზე აი გაისკვიზოს ხო აზრი არ აქვს ახლა თქვენთვის ყიდვას ყველაფრის მაგრამ არის კოინები რომელსაც აქვს პერსპექტივა რომ აი ამ სკვიზებზეც კი გააკეთონ მაგრამ ამას ცოდნა უნდა გამოცდილება უნდა ეხლა რაც იხება ანუ მოვდიოდი აქ სამარშრუტო ტაქსით და ვიჯექით რა შემოვედი გადავიხადე ეგრევე და წყნარად ვიჯექი ველოდები როდის იქნება გაჩერება და ჩემ წინ ზის მარჯვ ქალი და ეს უჭირავს ბარათი და ელოდება გაჩერება და სულ რაღაცას ფუსფუსებს ლაპარაკობს ნერვიულობს გაჩერებაზე გაჩერდება თუ არა და ეს ბარათს უნდა მიადოს ანუ თუ თქვენ ხართ ადამიანი რომელსაც არ აქვს მყარი ნერვიული სისტემა თუ არიცით რა მოიმოქმედოთ და გიდევთ ბირჟაზე ფული და იყიდო არ იყიდო ან ყიდულობ და ყიდეთ და მინუსში მიდიხართ ხო პირველ რიგში ხო თქვენ გეგმა გჭირდებათ გეგმა თუ არა გაქვთ საერთოდ ცოტა ხანი დამშვიდდით და არაფერი არ მოიმოქმედთ ვაინე უკვე გაიზარდა მე რა რო გაიზარდა ხო ის ხო დავარდება როდესღაც და ისევ გაიზრდება იფიქრეთ იმაზე რომ არ დამთავრდება ეს ბაზარი და აგერ კაცი ამბობს რომ ინვესტიციები მაქვს 2024 წლამდე დალაგებული და ჰალვინგამდე ველოდები კიდე რაღაც 20000 ან 15 იქნება და თუ ნერვიულობთ რომ ვერ მოასწრებთ გაგახსენეთ ავტო, იმიტომ რომ ავტო არ ნერვიულობს, იმიტომ რომ ნელ-ნელა აპირებს შეცხიდვას რაღაცებს. აქედან გამომდინარე დღეს არ დამთავრდა ყველაფერი. კარგია თუ გაგნაყიდი, კარგია თუ გაიკატავეთ ამაზე, მაგრამ არ იყიდოთ ზვირად. აი იგივე ასტარი, ხო ლაპარაკობთ, ვიღაცა შეიძლება მოგვიანებით ენახა ეს ასტარი და ეხლა დაიწყოს ყიდვა. კაცმა არ იცის ეს ასტარი კიდე ეგრევე წავა პირდაპირ თუ დაბრუნდება ისევ ამ 10 ცენზე ან 8 ცენზე. არავინ არ იცის რა კორექცია იქნება. მაგრამ ერთი რამე რაც ვიცით, რომ ახალი თვე მოდის, ახალი ძალები მოდის, ახალი ATR-ები და აპრილში უკვე გამოჩნდება ჩვენ წავალთ უფრო დაბლა 20-სკენ და 15-სკენ თუ არ წავალთ. გააჩნი ანუ ეს მარტის თვე რამდენს გაზრდის, ანუ 58000 არის ATR-ის საზღვარი, ანუ სადღაც 12000 არის ერთი ATR, ანუ თვეში რა შეიძლება გაიაროს. რასაც ამ ბოლო კვირაში ჩვენ გავალძევით, იმდენი მოემატება ATR-ს შემდეგ თვეში. სავარაუდოდ, აქედან გამომდინარე, უნდა დაველოდოთ, ვნახოთ და კომენტარებში აბა ვნახოთ რა კოინები იყო. კომენტარებში ლინკი კაი ასტარი ჩვენ GMT იყო პირველი რიგში ძმაო ხო კიდე ერთი GMT ანუ ჩემთანაც გვერდზე ვლაპარაკოთ ზუსტად აქ გადაცემაში რომ ვიჯექით მე ლუკა და მითხო ვლაპარაკოთ იმაზე რომ შეიძლება ერთ-ერთი პასიური შემოსავლის პროექტი მომავალში გახდეს როცა ამ ბოტასების გაქრება თემა დაიწყოს და ჯერ არავინ არ იცის რომ GMT რეალურად რაში გამოიყენებენ ანუ ჯილდო იქნება როცა თქვენ ბოტას აიყვანთ 30-ე ლეველზე და 30-ე
მეათე ლეველზე ბოტასი რო აიყვანთ, საკმაოდ დიდი თანხა გჭირდება და ანუ 30-მეათე ლეველზე რო ძვირად ღირებული ბოტასი რო გეკნებათ, ალბათ GMT-ს მიიღებთ რაღაცის სანაცვლოდ და ნუ საკმაოდ ძვირად უნდა ღირდეს ის კოინი, რო ღირდეს ბოტასის იქა ყვანა და როგორც ეს მოდელი არის ბიზნესის და როგორც ესე ავიღოთ, რო GMT არის აქცია იმ სტეპენის, ანუ ის კოინი რომელიც ანუ ეგეთი ეკონომიკა აქვს, რო ჯეში და კოინს გამუშავებენ, ხო, GST არის შიდა კოინი და GMT არის ისე რა ქვია, ხო, და სატოშით მე 30-მეათე ლეველზე, ანუ თუ ამ სატოშებს აბრუნება რეინვესტირებას უკეთებს, ხო, ანუ შეიძლება ფულზე გადაცვალა, შეიძლება შეაბრუნო და ზუსტად ეს თემა არის და ანუ ახლა წამოვიდა და ჯგუფში ვალაპარაკობთ, მეგობრებო, მეთქი ეს, მეთქი კოინი, მეთქი დოლარი, მანამ და აი აზრზე არ ვიყო, ერთი კაცი მწერს, რომ რეზო, აი ეს GMT რო დაილისტაო, ვიყიდოთ არ ვიყო და სპეციალს ვუყურებდი როგორ სპეკულანტურ აქტივს და მე მეგობარმა მომწერა რა, აი გაზემში ვინც იყო, რომ ესე ჩავეძიე და ნუ მივხვდი, რომ არის ამაში დიდი ლოგიკა, არის პერსპექტივა ამაში და ვიფიქრე, რომ ნუ ეხლა მე ისა როგორც დიდი სპორტმენი კაცი არ ვარ, მაგრამ მე ცოტა GMT შავი დღისთვის ჩავაგდო, ეხლა 30-მეათე ლეველამდე ბოტასის აყვანა 7 კილომეტრი სირბილი თუ რამდენიც უნდა იყოს ყოველ დღე და ზაფხულამდე გაკაჩვა, იდოს რა ეხლა, ხო იცი, ზოგიერთი აქტიობით შოულობ, ზოგიერთი პასიობით, ეხლა მე ესე დაუჯდები, დაწერს. ხო და ეხლა GMT არის გაზრდილი, მეგობრებო, კიდე ერთხელ, არ ვიცი სად გაიზრდება და არც ვიცი სად დავარდება. ამ ტოქს ორი ბოლო აქვს და ორივე ბოლო უჭირავს ერთი და იგივე ადამიანებს ხელებში. ეს GST და GMT. ანუ თუ სჭირდებათ, რომ აი ესე გადაგღუნონ შუაზე, იმიტომ რომ bear market-ის დროს სჭირდებათ ფული, გადაგღუნავენ და თქვენ irbent უფრო მეც და მიიღებთ ცოტას. მაგრამ თუ კარგად წავიდა საქმე, თქვენ irbent bears და მიიღებთ bears-ს. ხო, უბრალოდ როგორც ყველა პროექტს აქვს თავის hype ზონა, თავის ტრენდული პერიოდი, როდესაც ტრენდში არის, ყველა ყურადღებას აქცევს იქამდე, სანამ ახალი ტრენდი არ გადაფარავს ამ ტრენდს. ხო და მაგის ტრენდის სავარაუდოდ ზაფხული იქნება, იმიტომ რომ ეხლა დაწყებული 2 თვეას ორ ასეთ პროექტი არის და ანუ ზაფხული არის, როცა შენ დარბიხარ და გაქვს დრო, რომ ის რა ქვია, ხო და ზაფხულამდე თუ მიაღწია ბიჭო, მე მგონი რომ მიაღწევს. ხო, ანუ ტრენდმა თუ გაქაჩეთ მაგას, რომ ტრენდმა თვითონ რა, თორე იმას კი ამ პროექტმა შეიძლება დაიძიროს. არ ზოგადად ეგეთი რაღაცები ხო ხდება რა, ანუ ჰელიუმის ნაწილში მაგალითად ბევრი კარგი აპდეიტი გააკეთეს, ბევრი რაღაცები გააკეთეს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჰელიუმის ტრენდული ჰაიპი მორჩა მაშინ, როცა იყო რა, მარტის თვიდან დაიწყო, რამოდენიმე თვე გაგრძელდა და მორჩა დამთავრდა, დასრულდა. იმის მერე უბრალოდ ჩვენთან მოვიდა გვია, ჩვენთან რომ მოდის ხოლმე სხვადასხვაგვარად. ახლა აი მაგ დროს იმაშუ ცდილობ ხოლმე არ ჩავერთო პროექტში. რა ჩვენთან უკვე რაღაც გვიანი მგონია რა. ეგ ძალიან მართალია, მაგრამ აქ რაღაც ერთი კითხვა არის, იცი რა არის, ანუ მაგის ტრენდი ჯერ არ დაწყებულა, იმიტომ რომ როგორც ჩანს მაგათი აუდიტორია არის ჩვეულებრივი ხალხი, რომელიც კრიპტოში არ არიან. ანუ ისეთ ისეთ ინფრასტრუქტურის იმ დონემდე უნდა მიყვანა, რომ შენ გადმოწეროს არბენი აპლიკაცია და არც იცოდე რა სოლანა არის, რა კრიპტო არის, არაფერი, ვიღაცისგან ბოტასი იქირაო და ირბინო და დაგერიცხოს და მეერე რო დაგერიცხება, რო გექნება ეს GST, მეერე ვაი ეს GST ფული, აბა როგორ ეს ფული გამოვიდა, ანუ ნელ ისწავლა რა, რაღაც ეგეთი შეთრევის მომენტი არის. არ ვიცი, ნუ მოკლედ საინტერესო პროექტია, რაც პროექტები იყო, მე მართლა ძალიან დამაინტერესა, მომეწონა ეს პროექტი და ვნახოთ რა იმაზე დისტანციაზე რას იზავს და როგორ იზავს. კარგი, დაბა კიდე თუ რამე კითხვა არის? კი, კითხვები ბევრია ზოგადად, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი კარგი კითხვა იყო, რომ ისო ფიუჩერსები რაღაცა დავივიწყეთო და არ დაგვივიწყებია, ალექსანდრე წოწორია უნდა გვიწერა, არ დაგვივიწყებია, უბრალოდ ფიუჩერსების და სპოტის სიგნალები არის რეზოსთან ჯგუფში და ნუ ახლა რა თქმა უნდა ფიუჩერსების სიგნალები არის მიშკასთან ჯგუფშიც, მაგრამ დღეს რომ რეზო საუბრობს და რეზოსთან დაკავშირებით თუ გაქვთ ფიუჩერსთან კითხვა, რეზოს ჯგუფში არის ბლომად, სხვადასხვა რა, უბრალოდ ბაზარი ის საშუალებასაც მოგცემ, ზოგადად მაშინა გააკეთო, შეესყიდა მაშინ კი არა, როცა გინდა, მაშინ როცა ბაზარზე არის გასაკეთებელი ინვესტიცია. ხო, იმიტომ რომ ნუ აი ეს რაღაც ის რომ წამოვიწყე ეს რაღაც ის რა ქვია, ტრეიდი გავაკეთო 10 დოლარი ნავიდე, ნუ ხედავ ბაზარი არაფერს არ იძლევა, წავედი ზევით 5 დოლარი, 3 დოლარი, 5 დოლარი, 3 დოლარი, 10 დოლარი დავკარგე, მე კიდე ერთი 10 დოლარი ჩავრიცხე, იმ 10 დოლარი წამოვიდა, დავგავედი 30 70 მაკატავებს, ხვდებით? ანუ თუ მიდის, მე მიუყვები, თუ მოდის უკან, მე მოუყვები. ანუ გააქვს გამოცდილება ზევითაც დავდივარ და ქვევითაც და თუ ადგილზე დგას, რას მეტილაო, ხო? აზრი არა აქვს. ხო, თან ახლა მე ჩემი და შენი ის ვაში საერთოდ განსხვავებული ისა, მე იმენა, აი რა ვიცი, წლების განმავლობაში რომ უნდა ვიყიდო, იმაზე ვარ ორიენტირებული. არა, ძალიან კარგი მშვენიერია, ეგ ძალიან სწორიც არის. ოკეი, და ხო,
და აგერბა პატივცემული რეზო კიდე იმაში გეხმარებათ რომ ყოველდღურად თქვენი და ყოველ ასე მოკლევადიანში როგორ გააკეთოთ თქვენი ისინი მოგებები იმაში ხო ანუ მე ეს ვაჩვენე ადამიანს რომ ესე ფული შეונה შეიძლება მაგრამ ეგ არ არის სწორე ფულის გაკეთება აი რასაც თქვენ ხედავთ რომ აი უცებ ფული გავაკეთე შეიძლება ვინც ესე იგი გასაწირად აქვს ფული შეიძლება გაიმეოროს და გამოვა ჩემთან ერთად გამოვა არ გამოვა გავა მაგრამ ფული შეונה ხდება სხვანაირად მაგას უნდა სწავლა აუცილებლად მეგობრებო უნდა მიხვიდეთ სასწავლებელში, აი უკვე არის მაგის შესაძლებლობა. მე გქონდა რომ მიდიხარ, სწავლობთ, მე როიცით რასაკეთებ და აი ესე რომ არ ზიხარ დარნერულ ზიყიდო გავყიდო და მე ეს გეგმა რომ გაქვთ ნასწავლი რომ გაქვთ ზიხარ წყნარად აგარიგებას აკეთებთ რაღაცა ყავას ვსვავთ, ზოლს ელაპარაკებთ, ძახს ასენებთ, ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობთ და 24 საათი კომპიუტერთან რომ ზიხარ და ნერვიულობ და ცდილობთ რომ ფული იჟეოთ, ნუ ჯანმრთელობას უფრო მეც დაკარგავთ. ხო, ახლა სამწუხაროდ დრო არ მოგვეწურა ჩვენ. საბას ის არის გადაცემა ჩვენს მერე და ამიტომ დღეს სამწუხაროდ გემშვიდობებით, მაგრამ ვინც ასე ვთქვათ დარჩით ასე შივრები თქვენს კოინებთან დაკავშირებით, დაელოდეთ შემდეგ გადაცემებს, სხვა ზე კიდე იქნება. გასაგებად ხანდაზებდა როგორ იქნება. მაგის გარდა კიდე რეზოს უფასო ჯგუფი არ დაგავიწყეთ, რეზოს უფასო ჯგუფში ყოველწიდება ხოლმე რაღაც მინიმალური ინფორმაციები, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ხოლმე. ორთქაში ბევრს ვინც კარგად დააკვირდება, მე თუ გითხარ, იხეირებს. ვინც კარგად დააკვირდება ის მერი ხეირებს და იმაზე რეზოს არ დააბრალოთ, თქვენი ბრალია იქ თავიდან ბოლომდე. ამიტომ, ხალხო, მოკლედ, წარმატებებს გისურვებთ, პროფიტულ დღეს გისურვებთ, იმედია რომ ბევრ პროფიტს გააკეთებთ ახლა, კარგი დროა რომ გავწუროთ ბაზარი ბოლომდე. მე პირადად Astar Network-ის ძალიან ყოფილი ვარ, იმიტომ რომ კუკოინამდეც უკვე მოყვებოდი ერთმა ჩვენმა მეგობარმა სასხლს, შეიცნობ შენც იმასაც. და ნაგერ რეზომაც თავის ჯგუფში დადო ფასიან ჯგუფში ასტარის ფამფის შესახებ და 35% გააკეთა იმ ასე თქვა იმის მერე და სხვადასხვა გარდა იმისა გადაცემაში საუბრობ და ასტარ ნეტვორკთან დაკავშირებით რეზო. ამიტომ ყურადღებით იყავით გადაცემასთან დაკავშირებით. წარმატებები, პროფიტული დღე და აბა ბედნიერი დღე. პოზიტივი. გადაიყავით.